Eltosa Parlamento Assemblies Cina Sarcheno Delegatsia Mteli Dghis Ganmalobashi Shekhvadrebs Martavs Eltos Tsarmomadrelebma NDI's Direktor Luis Navarro Shemder Tavisupal Demokratebtan Gamartes Shekhvadra. Partiis Tsarmomadrelebma Delegatsias Mat Aktivistebs Zetsolis Amsakhvali Dokumenturi Masala Tsarodrines Da Kveqanashi Cina Sarcheno Darsebuli Vitareba Gaatsnes. Asave Saubris Tema Iqo Finansuri Angarishebis Daqadaqebis Sakitxi. Mogvenebit Eltosa Parlamento Tsarmomadreloba 900 Samtorobo Organizatsia Shekhvda Arasamtorobo Sektoris Tsarmomadrelebma Archenob საერთაშორისო დამკვირვებლების მონაწილეობის მნიშვნელობაზე ისაუბრეს. ელთოს საპარლამენტო დელეგაცია დღეს ასევე შეხვდება ქრისტიან დემოკრატიულ პარტიას და პარლამენტის თავმჯდომარე დავით ბაქრაძეს. მედიისთვის ყველა შეხვედრა დახურულია. ჩვენმა დეტალურად გავაცანით წინა საარჩევნო გარემოს შექმნილი სიტუაცია, განსაკუთრებით გაესვა ხაზი საფინანსო ანგარიშების დაყადაღების თემას, ასევე ჩვენი აქტივისტებს ზეწოლის ფაქტებს რეგიონებში, ასევე მედიაზე ხელმისაწვდომობის საკითხს და თუ რა ფონი არის შექმნილი სამართლიანი და გამჭვირვალე არჩევნების ჩატარების კონტექსში. მათ ყურადღებით მოისმინეს ყველა დეტალი, გადაეცათ მასალები თითოეულ კონკრეტულ ფაქტს დაკავშირებით. ეუთოს ერთ-ერთი ინსტიტუტი, ODIR, რომელსაც ეძახიან, არის ყველაზე ავტორიტეტული სადამკვირვებლო ორგანიზაცია, რომელიც აკვირდება არჩევნებს მთელ დედამიწაზე, ანუ ხოლოს საქართველოში. ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ მათ შეხვდეს ქართული სამოქალაქო საზოგადოების ყველა სპექტრის და ყველა პლასის წარმომადგენელი და სხვადასხვა ტიპის ინფორმაციები, რომელიც არსებობს, მათ მიაწოდო, რომ მათ კონდეს სრული სურათი იმისთან დაკავშირებით, რა ხდება საქართველოში. დამკვირვებლების არსებობა არ არის, რა თქმა უნდა, გარანტია იმისა, რომ არჩევნები იქნება სამართლიანი თავისთავად. ამ ბერ ქვეყანაში დაკვირვებლებით ჩადიან არჩევნები, მაინც არ არის სამართლიანი, მაგრამ საქართველოში ყოველშვაში ხელისუფლება როგორც წესი ანგარიშს უწევს ევროპელებს ან დასავლეთს.